დისკრიმინაციის პრემიერა ჩიკაგოს საბავშვო ფილმების ფესტივალზე გაიმართება. 15 სექტემბერს გლობალური ბიზნეს ფორუმი იმართება თემაზე 21 საუკუნის გამოწვევები ბიზნესში. საქართველოს სახალხო დამცველი აცხადებს ფოტო კონკურს თემაზე უთანასწორობა ჩვენს გარშემო კონკურსის მიზანზე ნარატივით. 14 სექტემბერი ხუთშაბათი დღე და ახალი შესაძლებლობები დილიდან გამოწვევები 21 საუკუნეში ბიზნესსა თუ ეკონომიკაში ქალის როლი სხვადასხვა მიმართულებაში ქვეყნის კეთილდღეობისთვის წინ გადადგმული ნაბიჯები და კრეატიული მიგნებები. მაგალითად, გრეის ბონიმ ინტერიერის შესახებ შექმნილი ბლოგი დიდ ბიზნესად აქცია ზოილა საგი სილამაზის გაკვეთილებით მილიონებს შოულობს, რა ხდება საქართველოში და რა ტენდენციებზე შეგვიძლია საუბარი დღევანდელ გადაცემაზე და რა თქმა უნდა შეკითხვებზე პასუხი, რომელიც ხელშემწყობია სხვადასხვა მოლაპარაკებისა თუ ახლის შექმნისთვის. გადაცემის ანონსის საშუალებით სტუმრების ნუსხას გადავხედოთ და საქართველოში მიმდინარე მოვლენებით გავხსნათ გადაცემა. ხუთშაბათის ნარატივი და სტუმრები გადაცემაში. გარი უაითჰილი, გლობალური რეფორმატორი, მენტორი, განმანათლებელი და საერთაშორისო მრჩეველი და ანა ნაცვლიშვილი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე. ასევე ხუთშაბათის გადაცემაში საქართველოში პირველად პროფესიული განათლების ეროვნული დაჯილდოების შესახებ. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. რეჟისორ დავით კიკნაველიძის მიერ შექმნილი ანიმაციური ფილმი ჯინოს ამერიკული პრემიერა ჩიკაგოს საერთაშორისო საბავშვო ფილმების ფესტივალზე გაიმართება. ამის შესახებ რეჟისორმა საკუთარ Facebook-ზე დაწერა. ჩიკაგოს ფესტივალი არის ამერიკაში ყველაზე დიდი და პრესტიჟული საბავშვო ფილმების ფესტივალი. პირველად არის ქართული ფილმი შერჩეული ამ ფესტივალზე, ასევე ანსის, ანიმა მუნდის, ჯიფონის და სხვა საუკეთესო ფესტივალების შემდეგ. ჯინო კიდევ შერჩეულია ბევრ ევროპულ და აზიურ ფესტივალებში სამონაწილეოდ, განაცხადა კიკნაველიძემ. გარდა ჩიკაგოს ფესტივალისა, ჯინო წელს წარსდგება ასევე ბარსელონას საბავშვო ფილმების ფესტივალზე, იაპონიის ფესტივალ კინეკოზე, ასევე ბადალონას საერთაშორისო ფესტივალ ფილმებზე და ფილემონის ფესტივალზე მოზარდებისთვის წარმატებებს უსურვებთ რეჟისორს, ბუნებრივია და მივადევნებთ თვალყურს განვითარებულ მოვლენებს. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო სააგენტოს პროგრამის აწარმოი საქართველოში გადაიღეს საქართველოში ფარგლებში, ახალი ფილმის გადაღება იწყება მამიკოს გოგო. Daddy's Girl ასე ქვია მხატვრულ ფილმს, რომელზეც ქართული საპროდიუსერო კომპანია სარკე სტუდია მუშაობს. ფილმს ბრიტანელი რეჟისორი ჯულიან რიჩარდსი იღებს, რომელსაც ისეთ ცნობილ ფილმებზე აქვს ნამუშევარი, როგორებიცაა Pirates, Queen's Sacrifice, ასევე Darklands. გადაღებები სექტემბრის შუა რიცხვებში დაიწყება, ერთ თვეს გაგრძელდება და 200-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება. ქართულ და უცხოურ მსახიობებთან ერთად ფილმში ერთ-ერთ მთავარ როლს ჰოლივუდის ცნობილი მსახიობი კოსტას მენდილორი შეასრულებს. სალომე კორკოტაშვილის მორიგი წარმატება. სალომე კორკოტაშვილის 25 სექტემბერს კვლავ ამერიკის შეერთებულ შტატებში მიფრინავს. მას შეთავაზება მიიღო ერთ-ერთი ხმის ჩამწერი სტუდიისგან, რომელსაც Dark Horse Recording Studio ქვია. ქართული შემსრულებელი ნეშვილში გაემგზავრება, სადაც ზემოთხსენებული სტუდია მდებარეობს. შემდეგ კი ჰიუსტონში გადაინაცვლებს კიდევ ერთ ხმის ჩამწერ სტუდიაში, Wire Road Studios, სადაც რამდენიმე სიმღერას ჩაწერს. აკომპანიმენტს კი სხვა მუსიკოსებთან ერთად გაუწევს დეონ ესტას, რომელიც ჯორჯ მაიკლის ბასისტი გახლავთ და ასევე უკრავდა მაიკლ ჯექსონთანაც სხვა შორის. ამ ჩაწერების შემდეგ სალომე ნიუ-იორკში მიემგზავრება. წარმატებების სალომეს აუცილებლად დაუკავშირდებით. ცხადია უკვე ამ წარმატებული ნაბიჯების შემდეგ საქართველოს სახალხო დამცველი აცხადებს ფოტო კონკურს თემაზე უთანასწორობა ჩვენს გარშემო. კონკურსის მიზანია თანასწორობის და დისკრიმინაციის დაუშვებლობის თემაზე საზოგადოების ყურადღების მობილიზება და დისკუსიის ინიცირება. ფოტოების თემები შეიძლება ეხებოდეს ქალთა და მამაკაცთა თანასწორობის იდეას საზოგადოებაში, გენდერული ნიშნით დამკვიდრებულ სტერეოტიპებს, არსებულ გენდერულ კლიშეებს და დისკრიმინაციას ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობასთან დაკავშირებულ გამოწვევებს, ასევე უმცირესობათა წარმომადგენლების უფლებრივ მდგომარეობას და თანასწორობის იდეას, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის ფიზიკური გარემოს, ინფრასტრუქტურის, ტრანსპორტის, ჯანდაცვის, განათლების, ხელმისაწვდომობის პრობლემებს და სხვა ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემებზე გამახვილება, რა თქმა უნდა, კონკურსში მონაწილეობის მსურველებმა. ფოტოები უნდა წარმოადგინონ მიმდინარე წლის 16 ოქტომბრამდე კონკურსში გამარჯვებული პირველი 3 ადგილის მფლობელი დაჯილდოვდება და კონკურსი ხორციელდება ევროკავშირის პროექტის ბრძოლა დისკრიმინაციის ყველა ფორმის წინააღმდეგ საქართველოში მხარდაჭერით. ამ თემაზე ჩვენ უკვე გავამახვილეთ ყურადღება და კვლავ მივაქცევთ, რა თქმა უნდა, ყურადღებას მომდევნო გადაცემებში. ბელარუსი მწერალი სვეტლანა ალექსეევიჩი ქართულ
მკითხველს, ჟურნალისტებს, კოლეგებსა და გამომცემლებს შეხვდა. ღონისძიება რუსთაველის თეატრში გაიმართა, სადაც მწერალს მაკა ჩიჩუა დახვდა და ღონისძიების დაწყებამდე გაესაუბრა. კიდეც შეხვედრის ფარგლებში ნობელიანტმა მწერალმა ლექციაც წაიკითხა, შემდეგ კი კითხვებს უპასუხა. სვეტლანა ალექსიევიჩი ორდღიანი ვიზიტით თბილისს 10 სექტემბერს ეწვია. მწერალი საქართველოს გამომცემლობა ინტელექტისა და გამომცემლობა არტანუჯის მოწვევით სტუმრობს. სვეტლანა ალექსიევიჩს ყველაზე პრესტიჟული ლიტერატურული პრემია ლიტერატურის დარგში 2015 წელს გადაეცა. ქართულ ენაზე მისი წიგნების უმეტესობაა თარგმნილი. ჩერნობილის ლოცვა, ომს არ აქვს ქალის სახე, Second Hand-ის დრო, ასევე ცინკის ბიჭები, მის წიგნებში გაკრიტიკებულია საბჭოთა და მოგვიანებით ბელარუსის პოლიტიკური რეჟიმები. შესაბამისად მნიშვნელოვანი შეხვედრა და კიდევ ერთი თემა, რომელზეც აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება, უკვე ვიცით და მომწურავად ვისაუბრეთ საკითხზე ხვალ. გლობალური ბიზნეს ფორუმი 2017 გაიმართება თემაზე 21 საუკუნის გამოწვევები ბიზნესში. ფორუმი საქმიან ქალთა გაერთიანების ორგანიზებით ჩატარდება. აქვე გავამხვალინდელი გადაცემის ფორმატს და დღესვე შეგატყობინებთ, რომ განსაკუთრებული ლოკაციიდან წავიყვანთ ნარატივს ფორუმიდან 1 საათის განმავლობაში საინტერესო რესპონდენტებს გავიცნობთ. მანამდე ნინი ლონგურაშვილი დეტალურად ხვალინდელი ფორუმის შესახებ მოგვიყვება, რომელიც თუ არ ვწდებით, ჩემთან ერთად დაინტერესდება გლობალური ბიზნეს ფორუმის მსვლელობით ბილტმორში ხვალ. მოგესალმები ნინი. მოგესალმები გვანცა. დიახ, ქალების ნარატივის ხვალინდელი ეთერი ნამდვილად სასტუმრო ბილტმორიდან გვექნება და დანამდვილებით შემიძლია ისიც გითხრა, რომ მეც შენთან ერთად ვიქნები და მაყურებელს ერთად გავაცნობთ, როგორც საქართველოს, ასევე 16 სხვა ქვეყნის წარმატებულ ქალბატონებს. ფორუმი საკმაოდ გლობალურია, შესაბამისად ორგანიზატორებს მოლოდინიც დიდი აქვთ. გამომდინარე იქიდან, რომ წელს, როგორც აღნიშნე, ერთვება 16 ქვეყანა. ასეთ მასშტაბურ პროექტს 8 ქვეყნიდან მოწვეული სპიკერი ეყოლება და იქნება 200-ზე მეტი ქართველი და უცხოელი დელეგატი. როგორც ქართველები, ასევე უცხოელები, თუმცა ძირითადად იქნებიან უცხოელები. ქართველი მომხსენებლებიდან იქნება ქეთევან ბოჭორიშვილი, იქნება სიტყვით პირველ ნაწილში მთავრობა, რომელიც საქართველოს წარადგენენ და შემდეგ უკვე უცხოელები შემოგვიერთდებიან. დიახ, ანუ ერთი ნაწილი იქნება ის, რომ საქართველოს საინვესტიციო გარემო გავაცნოთ მაქსიმალურად, რაც მიმზიდველია, ყველაფერი მოვასმენინოთ და ვანახოთ უცხოელებს და მეორე იქნება ის, რომ მათი გამოცდილება გლობალური ჩამოვიტანოთ ჩვენი ქართველი ბიზნესში მოღვაწე ქალბატონებისთვის, თუმცა არა მხოლოდ ქალბატონებისთვის. ფორუმი შედგება რამდენიმე სესიისგან, რომელსაც უძღვებიან გამომსვლელები სხვადასხვა ქვეყნიდან. ღონისძიების პირველი ნაწილი ეთმობა სამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს, ფორუმის მეორე ნაწილს კი წარუძღვებიან ადგილობრივი და საერთაშორისო ბიზნეს ექსპერტები და სპიკერები, რომლებიც ისაუბრებენ შემდეგ საკითხებზე. ქართული სავაჭრო ბაზრის რესურსი და პოტენციალი, უახლესი სამეწარმეო ტენდენციები და ბიზნეს ეთიკა სხვადასხვა კულტურაში, ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერება და ქალის როლი, ისტორიული და უახლესი ტენდენციები ბიზნესში წარმატების მისაღწევად და როგორ ვუმკლავდეთ 21 საუკუნის გამოწვევებს ბიზნესში. საერთაშორისო კავშირების არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჩვენ დროში, განსაკუთრებით ბიზნესში. ჩვენ ამ მთელ პროცესში დაგვეხმარა სწორედ ეს ქსელების წევრობა, რისი წევრიც არის საქმიან ქალთა გაერთიანება, ასევე პირადი კავშირები, რომლებიც ჩვენ სხვადასხვა ქალბატონებმა სხვადასხვა ქვეყანაში ჩვენით ავაშენეთ. ფორუმის იდეა იყო ის, რომ საქართველოში, როდესაც ძალიან ბევრი ორგანიზაცია არის, ბევრი ასოციაცია, ბევრი კარგი რაღაცები კეთდება, უბრალოდ ეს ერთიან სახეს არ ატარებს, ანუ არ არის ინფორმაცია ყველასთვის, დიახ, მასშტაბური არ არის. და თუ გინდა გლობალურ საქმეზე გახვიდე და ანუ სხვადასხვა ქვეყნებიდან მიიღო მასშტაბურად სარგებელი, ამიტომ შენ გჭირდება, რომ შენი ქვეყანა რაც შეიძლება მალე გაერთიანო. როგორც თქვი, ფორუმი ხვალ სასტუმრო ბილტმორში შედგება, შეხვედრა დასრულდება გრანდიოზული გალავახშამით, რომელსაც დაესწრება ღონისძიების ყველა მონაწილე, სპიკერი და ორგანიზატორი. 16 სექტემბერს კი უკვე დაგეგმილია ტურები ფორუმის საერთაშორისო მონაწილეებისა და დელეგატებისათვის. ასე რომ, დიალოგეთ ხვალინდელ ქალების ნარატივს, რომელიც აქტუალურ თემებზე იქნება ორიენტირებული. მადლობა, ეს იყო ნინი ლონგურაშვილი, ამომწურავი ინფორმაციით შეხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ხვალ უკვე ბილტმორში და ხვალ გლობალურ ბიზნეს ფორუმზე, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ საუბარს, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეპიცენტრიდან და არ გამოგრჩება მნიშვნელოვანი. დღეს კი განვაგრძოთ საუბარი საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე, პოლიტიკური გაერთიანება, ერთობა ახალი საქართველოსთვის, თელავის მერობის კანდიდატი და პარტიული სიის პირველი ნომერი თამარ ლამაზოშვილი იქნება. ლამაზოშვილი აქტიური საარჩევნო კამპანიის დაწყებას უახლოეს დღეებში გეგმავს. მისი თქმით, არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში თელაველების პრობლემების მოგვარებაზე და მათი ცხოვრების დონის
გაუმჯობესებაზე იზრუნებს. თამარ ლამაზოშვილის განცხადებით ის ყველაზე ახალგაზრდა მერობის კანდიდატია საქართველოს ისტორიაში. ახლა აღმოაჩინა, რომ ყველაზე ახალგაზრდა მერობის კანდიდატი ვარ საქართველოს ისტორიაში, წერს მერობის კანდიდატი თავის სოციალურ ქსელში. თამარ ლამაზოშვილი 2007-2010 წლებში თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობის ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის მოხალისე გახლდათ. 2014-2015 წლებში მუშაობდა იუსტიციის სახლში და აღსრულების ეროვნულ ბიუროში. 2016 წლიდან შეუერთდა გიორგი ვაშაძის პარტია ახალ საქართველოს და გახდა აღმოსავლეთ საქართველოს ქალთა ორგანიზაციის თავმჯდომარე. ლამაზოშვილი ასევე არის თელავის დემოკრატიის სკოლის კურსდამთავრებული და ბლოგერი. წინა საარჩევნოდ პოლიტიკაში გენდერული ბალანსის საკითხი განსაკუთრებით გააქტიურდა. საინტერესო პოზიცია აქვს ამ საკითხზე დეპუტატ ემზარ ყვიციანს. მისი განცხადებით, საარჩევნო სიაში გენდერული კვოტირების თაობაზე არანაირი ვალდებულება არ უნდა არსებობდეს, რადგან საქართველოში ქალები შეზღუდული არ არიან, რომ პოლიტიკაში მოვიდნენ. ქალბატონები აკეთებთ იმას, რაც გინდათ. გინდათ პოლიტიკაში წასვლა, წახვალთ და წინ არავინ გეღობებათ. დამოკიდებულება, რომ გინდა თუ არა პარტიაში 50% ქალი უნდა ყავდეს, ასე არ უნდა იყოს. პრინციპულად ვეთანხმები იმას, რომ ქალებს თავისუფლება ჰქონდეთ და პოლიტიკაში რაც შეიძლება მეტი ქალი იყოს წარმოდგენილი, მაგრამ ეს დაძალება არ უნდა იყოს. ჩვენს პარტიას სურს, რომ კონსტიტუციაში ჩანაწერი იყოს არჩევნებზე მისვლა სავალდებულო გახდეს და თურმე ეს იმის გამო არ შეიძლება, რომ ეს დაძალებაა. შესაძლებელია, რომ ზარმაცი ადამიანი იძულებით გამოიყვანოს, რომ არჩევნების გაყალბება არ მოხდეს, მაგრამ ეს არ შეიძლება და ის შეიძლება, რომ პარტიაში ქალი იძულებით მოგვაყვანინონ. საქართველოში 240 პარტიაა და პარტიული სია 150 ადამიანი დაკომპლექტებული რომ იყოს, სადაც ნახევარი ქალი იქნება, ბავშვებს ვინ გაზრდისო, ამბობს ემზარ ყვიციანი. არიან ქალები, რომლებიც ბავშვებს ზრდიან და ოჯახს უფრო უვლიან, მაგრამ არიან ქალები, რომელთაც პოლიტიკაში ყოფნა ურჩევნიათ, განუცხადა ჟურნალისტებს ემზარ ყვიციანმა, როგორც უკვე აღნიშნა, დღეს პარლამენტის გუშინ თვითმმართველობის კომიტეტმა არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციატივაზეც იმსჯელა, რომელიც გენდერული კვოტირების ამოქმედებას ითვალისწინებს და პრინციპების დონეზე მხარი დაუჭირა. ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ ამ კომენტარს უკვე საინტერესო სტუმართან ერთად, ამაზე აუცილებლად ამომწურავად ვისაუბრებთ, აუცილებლად დაუბრუნდებით და გენდერულ ბალანსზე საუბარს უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ, როგორც უკვე აღნიშნა, რამდენიმე წამში სტუმრის ვინაობას ჯერჯერობით სიურპრიზად დავტოვებთ. დაგვალოთით. ყველაფერს, რასაც ვაკეთებ, მხოლოდ ერთი ფუნდამენტური მიზეზი აქვს. საზოგადოება იმსახურებს უკეთესს. ფრაზა 33 წლის ინოვატორ ტრენერს გარი უაითლის ეკუთვნის, რომელიც The Entrepreneur Wiki-სა და The Relentless Foundation-ის დამფუძნებელია. მას ხშირად 21 საუკუნის ფუტურისტადაც მოიაზრებენ, რომელმაც წლების განმავლობაში 35,000 ბიზნეს მფლობელს შორის მნიშვნელოვანი კავშირები დაამყარა. კარიერული განვითარების პროცესში ის მუშაობს როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორებთან. მოიპოვა კარგი რეპუტაცია და ეხმარება საზოგადოებას პრობლემის გადაჭრაში. უმუშავია როგორც ადგილობრივ ეროვნულ და გლობალურ პოლიტიკაზე, ასევე ინფრასტრუქტურისა და ტექნოლოგიური ინოვაციების მიმართულებითაც. შედეგად კი კორპორატიული ინოვაციური სტრატეგიის ხელმძღვანელობის გზით AOL-ისა და Dell-თან თანამშრომლობისას 250 მილიონი ამერიკული დოლარის რაოდენობის აქტივები დააგროვა. გარი ასევე ცნობილია როგორც თავგადასავლებისა და მოგზაურობის მოყვარული კაცი, რომელმაც მსოფლიოს 110 ქვეყანა მოიარა, შეისწავლა საზოგადოება, კულტურა და გენეტიკა, რაც მეტად დაეხმარა სამომავლო გეგმების განხორციელებაში. გარდა ჩამოთვლილი მიღწევებისა, უაითვილსმა 2013 წელს დამოუკიდებელ ორგანიზაცია TEDx-თან ისაუბრა გენდერული თანასწორობის შესახებ. ასევე წერდა პუბლიკაციებს ისეთი ჟურნალებისთვის, როგორებიცაა მაგალითად The New York Times-ი, Harvard Business Review და Inc. მაგაზინი. ჟიზელ ბუნთენი ორი შვილის დედა და სპორტსმენი ტომ ბრედის მეუღლე, მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელია და პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე სექსუალურ ქალად დასახელებული. ბრაზილიელი ჟიზელ ბუნთენი მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი სუპერმოდელია. ის ერთადერთი მოდელია, ვისი ქონებაც $1 მილიარდ აღწევს. ჟიზელი ქალის თეთრეულის საკუთარ კომპანიას ჟიზელ ბუნთენ Brazilian Intimates ხელმძღვანელობს. კომპანიის ნაწარმი დიდი პოპულარობით სარგებლობს პორტუგალიაში, ლათინურ ამერიკაში, ისრაელსა და იაპონიაში. ჟიზელი გაიზარდა სამხრეთ ბრაზილიის პატარა სოფელ ჰორიზონტინაში. მას ყავს 5 და მისი კარიერა კი დაიწყო 14 წლის ასაკში. უკვე რამდენიმე წელიწადში ის ხდება Dolce Gabbana-ს პარფიუმის სახე. გამოცემა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელების რეიტინგის თანახმად, ბრაზილიელი სუპერმოდელი ჟიზელ ბუნთენი ზედიზედ მესამე წელია ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი მოდელია. Forbes-ის ცნობით გასული 1 წლის განმავლობაში ბრაზილიელმა მოდელმა $30.5 მილიონი გამოიმუშავა. მისი შემოსავლები სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს, მათ შორის თანამშრომლობა Chanel-თან, Carolina Herrera-სთან და Pantene-თან. 2016 წლის ბოლო მონაცემებით სუპერმოდელ ჟიზელის შემოსავალმა $50 მილიონ გადააჯარდა.
საკითხი, რომელსაც არაერთ გზის განვიხილავთ ქალების ნარატივის სტუდიაში, საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტმა კანონპროექტს გენდერული კვოტირების შესახებ ხარი დაუჭირა. კანონპროექტის ინიციატორი საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, რომლის თავმჯდომარე ანა ნაცვლიშვილი, დღეს ნარატივით მიმოიხილავს ამჟამინდელ და ამ ეტაპამდე განვითარებულ მოვლენებს და არა მხოლოდ ანა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. და მით უმეტეს ასეთი გადატვირთული სამუშაო გრაფიკის ფონზე ოჯახური მდგომარეობა და პლუს ამას, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის არეალში მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდება ძალიან კარგია ჩვენთვის. მადლობა სწორედ ამისთვის. საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით, ანა, ქალთა წარმომადგენლობა პარლამენტში მინიმუმ 30-დან 50%-მდე უნდა იყოს. რა ვითარებაა დღეს საქართველოში, შევაფასოთ მოკლედ ამ მიმართულებით. დღეს საქართველოში პარლამენტში გვყავს იმაზე მეტი ქალი ვიდრე ოდესმე, თუმცა 24-ია ეს რაოდენობა და დამეთანხმებით, რომ 150 დეპუტატის ფონზე 24 ქალი ერიქნება მაინც და მაინც დაბალანსებული. არ არის სამართლიანი. ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის მიზეზებზე და გამომწვევ ფაქტორებზე, მაგრამ თვითონ სურათი, როდესაც მოსახლეობის 50%-ზე მეტი არის ქალი, მაშინ როდესაც ქვეყნის უმაღლეს წარმომადგენლობით ორგანოში მხოლოდ 24-ია, ეს ნიშნავს, რომ ეს სურათი უსამართლოა და უნდა შეიცვალოს. ცხადია და ამის შეცვლის ნაბიჯები და ძალიან აქტიური ნაბიჯები შეიძლება ითქვას, იქმნება სხვადასხვა ორგანიზაციის მხრიდან. კვოტაზე გავამახვილოთ ამ შემთხვევაში ყურადღება, დროებით ღონისძიება კვოტა. რა იქნება მომდევნო ნაბიჯიანი? პირველ რიგში ეს კვოტა არის, როგორც ჩანს, სამწუხაროდ მაინც ბრძოლის თემა, ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ დღეს მაინც არ არის მზად ყველა ის ადამიანი, რომელსაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღების უფლება აქვს ხალხისგან მინდობილი და არის წარმოდგენილი პარლამენტში, ჩვენ მაინც გვესმის გარკვეული წინააღმდეგობები. ამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ძალიან მარტივი საკითხის მიმართ, რომ იყოს პარლამენტი რეალურად ამსახველი იმ სურათისა, რაც გვაქვს საზოგადოებაში. ბუნებრივი სურათის. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვითხოვთ პრივილეგიებს, ჩვენ ვითხოვთ იმას, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ წარმომადგენლობითი ორგანოს იდეა იყოს რეალური და არა ფიქციური, იმიტომ რომ აზრი დემოკრატიის და პარლამენტარიზმის და იმის, რომ შეიქმნას წარმომადგენლობითი ორგანოები, არის ის, რომ ამ წარმომადგენლობითმა ორგანომ ასახოს საზოგადოებაში არსებული მრავალფეროვნება, იმიტომ რომ არსებითად წინააღმდეგობრივი და არასწორია, როდესაც საზოგადოების ბედს წყვეტს მხოლოდ საზოგადოების ერთი ჯგუფი. აქ მე ასევე დავაკონკრეტებ, აი მაგალითად საკითხებს, რომლებიც განსაკუთრებით და როგორც წესი ეხებათ ქალებს, არ შეიძლება ამ საკითხებზე კანონებს წერდნენ მხოლოდ მამაკაცები. ცხადია. საკითხებს, რომლებიც ეხებათ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებს, არ შეიძლება წერდნენ ადამიანები, რომლებსაც მსგავსი გამოცდილება არ გააჩნიათ. იმიტომ კი არა, რომ აპრიორი ისინი ცუდად დაწერენ ამ კანონებს, უბრალოდ იმიტომ, რომ ადამიანური გამოცდილება არის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშემწყობი ფაქტორი იმისა, რომ სწორად დაინახო იმ ჯგუფის თუ იმ კონკრეტული ადამიანის საჭიროებები, რასაც თუ შენ არ გაქვს მსგავსი გამოცდილება და არც მოусმენ იმ ადამიანებს, ვისაც აქვს, ვერ დაწერ კანონს, რომელიც სწორად იქნება მორგებული განსხვავებული საჭიროებებით. გონ თემატურია ვისაუბროთ, რომ ახლა ხანს მქონდა საინტერესო ინფორმაცია კუციენთან დაკავშირებით და კომენტარიდან ვერ ამოვიღებ ერთ-ერთი წინადადება, ანა, პარლამენტარების დამოკიდებულებაზე ვისაუბროთ კვოტირებაზე. უსმენდით ალბათ ამ ინფორმაციას. მე დავიწყებ პოზიტივის აღნიშვნით, ნამდვილად პარლამენტში ჩვენ ნახეთ რამდენიმე მამაკაცი, რომელიც ძალიან გულწრფელად და გულშემატკივრობს და მხარს უჭერს გასამართლიანებას სისტემის და აქ ხას გაუსვამ, რომ კვოტა ნამდვილად არის დროებითი ღონისძიება, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში თავად საზოგადოება განვითარდება ისე, რომ აღარ იყოს საჭირო კვოტა, ან ჩარევის ამ ტიპის მექანიზმები. მაგრამ ბატონი კვიციანი არის წარმომადგენელი ალბათ იმ ჯგუფისა და მე იმედი მაქვს, რომ უმცირესობაში მყოფი იმ ჯგუფისა, რომელიც საზოგადოებას კარგად მას ალბათ სჭირდება დამატებით ფიქრი ამ საკითხზე და ალბათ კარგი იქნება მათ შორის მოისმინოს ქალების მოსაზრებები. ანა, მე თქვენს მოსაზრებას გავუგზავნიდი ახლა ბატონებზარს, ოჯახური მდგომარეობა თავის ადგილზე, აქვე აქტიური სამუშაო გრაფიკი და აქტიური ნაბიჯები, რომელსაც ყოველდღიურად დგავთ. თქვენს მაგალითზე, წადებით არჩეულებრივ მდგომარეობაში, მაყურებელსაც უხარია ალბათ. ცოტა ხანში ველოდები შვილს, მეორე შვილს.
მაგალითის სახეზე გვაქვს. მაგალითის სახეზეა. ბატონი ემზარის განცხადება არის კლასიკური არასწორად დასმული საკითხის გამოხატულება, როდესაც ქალებს საზოგადოება აიძულებს, რომ გააკეთოს არჩევანი, ან ყავდეს ოჯახი, ასე იგი შვილები და ამ ასპარეზზე დაიხარჯოს, ან ჰქონდეს საზოგადოებრივად აქტიური ცხოვრება. ან ასეთი არჩევანის წინაშე არ აყენებს საზოგადოება მამაკაცს. მაშინ, როდესაც იმისთვის, რომ ადამიანი ნორმალურად განვითარდეს, ბავშვი ნორმალურად გაიზარდოს, ჩამოყალიბდეს და ჰქონდეს სრულყოფილი, მეტნაკლებად სრულყოფილი წარმოდგენა ცხოვრებაზე და ასე შემდეგ, მას სჭირდება ორივე მშობლის თანაბარი ჩართულობა. ეს კიდევ ერთი სტერეოტიპია, რომელიც ფიქრობ, არ ვიცი საიდან მოდის, მაგრამ ეს სტერეოტიპიც ძალიან მოძველებულია, რომ მხოლოდ დედამ უნდა აღზარდოს შვილი. ამაზე არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება. ეს არის ერთ-ერთი განმაპირობებელი, რატომაც ფიქრობენ, რომ ქალი, შულს ვინ გაზრდის, ქალი სრულად უნდა იყოს ოჯახზე კონცენტრირებული. ამისთვის შექმნა მამების დღეც და სამაგალითო მამებიც ყავდნენ ეთერში. კი, და არის კამპანიებიც. და არაფერი არ ადასტურებს იმას, რომ ქალს არ შეუძლია იყოს ორივე ფრონტზე აქტიური. მე დღეს სპეციალურად ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა და უკვე მეორედ ვარ თქვენი სტუმარი, მაგრამ ამ მესიჯითაც შევეცადე, რომ მეჩვენებინა საზოგადოებისთვის, რომ აბსოლუტურად შესაძლებელია ქალს ჰქონდეს დატვირთული საჯარო ცხოვრება და ამავე დროს არაფერმა არ შეუშალოს მას ხელი, რომ იყოს დაოჯახებული ქალი არ ნიშნავს პასიურს საქმეში. ცხადია, ყველაფრის შეთავსება შეიძლება, მართალია time management-ი აუცილებლად გასწრულია და ძალიან რთულია, ცხადია, მაგრამ როგორც კი ეჩვევი ამ დროის რეჟიმს, ყველაფერი რიგდება, რომელიც გამომუშავებადია და ამას არ ჭირდება რამე განსაკუთრებული. კანონ პროექტს დაუბრუნდეთ, კანონ პროექტში უფლება მონაცვლეობის საკითხი თუ არის გათვალისწინებული, ან ამაზე ვისაუბროთ და რას გულისხმობს განმარტოთ? რას გულისხმობს ჩვენი კანონ პროექტი? პირველ რიგში დავაკონკრეტებ, რომ ინიციატორი არის საია და ასევე ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობაზე მომუშავე ჯგუფი, task force, რომელშიც ძალიან ბევრი ქალი და ორგანიზაცია არის გაერთიანებული და ნამდვილად ეს არის არაჩვეულებრივი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება ითანამშრომლონ იდეის ირგვლივ გაერთიანებულმა ადამიანებმა თუ ჯგუფებმა. რაც შეეხება კანონ პროექტს. კანონ პროექტის არსი მდგომარეობს იმაში, რომ პროპორციულ სიებში, ჩვენ ვიცით, რომ ჯერ კიდევ შერეული სისტემა გვაქვს საპარლამენტო, პროპორციულ სიებში ყოველი მეორე იყოს განსხვავებული სქესის ადამიანი. ეს ნიშნავს იმას, რომ პარლამენტის ნახევარი არის პროპორციული სიების დგასული ადამიანი და ამის ნახევარი იყოს ქალი და ნახევარი იყოს მამაკაცი. იმ შემთხვევაში თუ სია ასე არ იქნება დაკომპლექტებული, მაშინ ცესკოს დაადგენს ხარვეს და მიუბრუნებს კონკრეტულ პარტიას ამ ხარვეზის აღმოსაფხრელად და მისცემს რა თქმა უნდა შესაბამის დროს. რა ხდება, როდესაც რომელიმე პარლამენტარი გამოეთიშება საპარლამენტო ცხოვრებას სხვადასხვა მიზეზით, იმავე სქესის ადამიანს უნდა ჩანაცვლდეს. იქნება ეს კაცი, კაცით უნდა შეიცვალოს, სიაში შემდეგი იქნება ეს ქალი, უნდა შეიცვალოს ქალით. ასევე არის ადგილობრივ თვითმმართველობასთან მიმართებაში. სხვათა შორის ვიტყვი ხაზგასმით, რომ განსხვავებით პარლამენტისგან, სადაც გარკვეული პროგრესი გვაქვს, დინამიკაში თუ შევხედავთ სურათს, თვითმმართველობებში ძალიან რთული მდგომარეობა, იმიტომ რომ იქ კიდევ უფრო ნაკლები ქალია წარმოდგენილი, მაშინ, როდესაც თვითმმართველობა თავისი არსით კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ იყოს ქალებით დაკომპლექტებული. გეთანხმებით აბსოლუტურად. ჩვენ ამ თემას არაერთხელ დაუბრუნდებით კვლავ, ორჯერ იყავით ჩვენს გადაცემაში და უკვე მესამედ, თუ მეორედ, კარგად არ მახსოვს, იმიტომ რომ ყოველთვის აქტიურად ვაშუქებთ თქვენს ნებისმიერ ფრაზას და აქტივობას. გვახარებს თქვენი მდგომარეობა და ისიც, რომ აქტიური ბრძანდებით საქმეში, აუცილებლად მოგვიწვევთ სულ ცოტა ხანში კვლავ ქალების ნარატივის სერიალში. ანა ნაცვლიშვილი, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე სტუმრობდა გადაცემას საინტერესო დიალოგით, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ვბრუნდებით მორიგ აქტუალურ თემებზე ყურადღების გასამახვილებლად და მეტად საინტერესო სტუმართან შესახვედრად, ასე რომ დაგვალოთით.
ოქროს სახლის კომუნიკაციების დეპარტამენტის დირექტორად ყოფილი მოდელი 28 წლის ჰოუპ ჰიქსი დაინიშნა. ამის შესახებ CNN-ი უწყება. ჰიქსი პრეზიდენტ ტრამპის თანაშემწის პოსტს იკავებდა. ის მეოთხე ადამიანია, რომელიც ამ თანამდებობაზე დაინიშნა. მისმა წინამორბედმა ენტონი სკარამუჩიმ აღნიშნულ თანამდებობაზე 10 დღე იმუშავა. უფრო ადრე ყოფილი მოდელი სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის ხელმძღვანელად და ტრამპის საარჩევნო შტაბის პრეზმდივნად მუშაობდა. ამერიკული საზოგადოების მაღალ წრეებში მას დონალდ ტრამპის ნდობით აღჭურვილ პირად მოიხსენიებდნენ. ჰოუპ შარლოტა ჰიქსი რალფ ლოურენის მოდელიც გახდა. სხვათა შორის შემდეგ კი ივანკა ტრამპის მოდის სახლის პრეს ატაშედ მუშაობდა. 2016 წელს ის ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც პრეზიდენტ ტრამპის წინასაარჩევნო კამპანიაში შეუერთდა. თავის ახალ წიგნში What Happened ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატი ჰილარი კლინტონი საკუთარ თავს არც მეტი არც ნაკლები HBO სერიალ სამეფო კარის თამაშების პერსონაჟ სერსეი ლანისტერს შეადარა. უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, საუბარია იმ სცენაზე, როდესაც ლანისტერს უმაღლესი ბეღურა და მისი მიმდევრები სირცხულის დერეფანში ატარებენ. კლინტონი წიგნში საუბრობს თუ რამხელა როლი ითამაშა საზოგადოებაში დამკვიდრებულმა სექსიზმმა და სტერეოტიპებმა მის საარჩევნო კამპანიაზე. შეგახსენებთ, ჰილარი კლინტონის ახალი წიგნი გაყიდვაში სულ ახლახანს გამოვიდა. შესაძლებლობა გვექნება ცხადია, რომ გადავიკითხოთ კიდეც. 10 წლის ჩინელმა გოგომ ქალაქ შანციუს ტექნოლოგიურ ინსტიტუტში ჩააბარა და სტუდენტი გახდა. ამის შესახებ პორტალი China.org.com-ი იუწყება. მისაღებ გამოცდებზე ვუნდერკიდმა ჟან ივენმა 353 ქულა მიიღო. ეს მისი მეორე მცდელობა იყო. შარშანაც სცადა იგივე როცა 9 წლის იყო, თუმცა მაშინ მხოლოდ 172 ქულის მიღება შეეძლო. ჩინელი ბავშვების უმრავლესობისგან განსხვავებით ჟან ივენს სახელმწიფო სკოლაში არასდროსოულია. მისი განათლებით მშობლები იყვნენ დაკავებულნი. მისი მამა იმედოვნებს, რომ მოგვიანებით ტექნოლოგიური ინსტიტუტიდან მისი ქალიშვილი სხვა უმაღლეს სასწავლებელში გადავა, სადაც სწავლას ასპირანტურაში გააგრძელებს და სამეცნიერო ხარისხსაც მიიღებს. სტოკჰოლმისა და ასევე უფსალას უნივერსიტეტის მეცნიერებმა დაადგინეს, რომ შვედეთის ტბა მელარენთან ნაპოვნი მთავარ სარკმლის ნაშთები ქალს ეკუთვნის. ვრცლად აღმოჩენის შესახებ გამოცემა ფისი წერს, ადამიანის ძვლები ძველი ქალაქი ბირკას მახლობლად იპოვეს, რომელიც 875 წლებში შვედეთის ვიკინგების უდიდესი სავაჭრო ცენტრი იყო. სამარხში ასევე იპოვეს იარაღი, მათ შორის ხმლები, ისრები, ცხენის ძვლები და სათამაშო დაფაც. სხვათა შორის მიიჩნეოდა, რომ ნაშთები კაცს ეკუთვნის, თუმცა ზოგიერთი მორფოლოგიური განსხვავება მეტყველებდა იმაზე, რომ სამარხი ქალს ეკუთვნის. მეცნიერებმა ვიკინგის ძვლის დნმ გააანალიზეს, აღმოჩნდა, რომ მეომრის გენომს არ გააჩნდა კაცის ქრომოსომა. სათამაშო დაფის ფრაგმენტები და ასევე ცხენის ძვლების ნაშთებიც მიუთითებს იმაზე, რომ ქალს მაღალი რანგი ჰქონდა და დასაშვებია, რომ მთავარ სარდალიც იყო. არქეოლოგები აღნიშნავენ, რომ ეს აღმოჩენა ამტკიცებს იმას, რომ ვიკინგი მეომრების რიგებში ქალები მართლაც იბრძოდნენ და ამაში ჭუჭს არ შემიტანია. სხვათა შორის ძალიან მახარებს ეს ინფორმაცია. იტალიის ქალაქ რიმინიში ნაყინის დამზადების საერთაშორისო კონკურსი Gelato World Tour-ი გაიმართა. შეჯიბრში პირველი ადგილი იტალიელმა ალესანდრო კრისპინიმ დაიკავა, რომელმაც ნაყინის მოსამზადებლად 3 სახეობის სიცილიური ფასტა გამოიყენა. მეორე ადგილზე გერმანელი მამაშვილი გავიდა, ხოლო მესამე ადგილი კოლუმბიის მოქალაქემ დაიკავა. სულ კონკურსში 19 ქვეყნის 36 წარმომადგენელი მონაწილეობდა. აი ასეთი მიმდინარე მოვლენები უცხოეთში. და ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო სტუმარი, რომელიც უკვე კულისებში ემზადება ჩვენთან შესახვედრად. ერთხელ შეგახსენებთ, საქართველოში პირველად პროფესიული განათლების ეროვნული დაჯილდოება იმართება და ამაზე უკვე მოგვიანებით ვისაუბრებთ, ამ თემას აუცილებლად შევეხებით. მანამდე რამდენიმე წამში მოვემზადოთ შესახვედრად საინტერესო სტუმრისა, რომელზეც მცირე ისტორიასაც ახლავე გავიგებთ. ყველაფერს, რასაც ვაკეთებ, მხოლოდ ერთი ფუნდამენტური მიზეზი აქვს. საზოგადოება იმსახურებს უკეთესს. ფრაზა 33 წლის ინოვატორ ტრენერს გარი უაითლის ეკუთვნის, რომელიც The Entrepreneur Wiki-სა და The Relentless Foundation-ის დამფუძნებელია. მას ხშირად 21 საუკუნის ფუტურისტადაც მოიაზრებენ, რომელმაც წლების განმავლობაში 35,000 ბიზნეს მფლობელს შორის მნიშვნელოვანი კავშირები დაამყარა. კარიერული განვითარების პროცესში ის მუშაობს როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორებთან. მოიპოვა კარგი რეპუტაცია და ეხმარება საზოგადოებას პრობლემის გადაჭრაში. უმუშავია როგორც ადგილობრივ ეროვნულ და გლობალურ პოლიტიკაზე, ასევე ინფრასტრუქტურისა და ტექნოლოგიური ინოვაციების მიმართულებითაც. შედეგად კი კორპორატიული ინოვაციური სტრატეგიის ხელმძღვანელობის გზით ეიოლისა და დელთან თანამშრომლობისას 250 მილიონი ამერიკული დოლარის რაოდენობის აქტივები დააგროვა. გარი ასევე ცნობილია როგორც თავგადასავლებისა და მოგზაურობის მოყვარული კაცი, რომელმაც მსოფლიოს 110 ქვეყანა მოიარა, შეისწავლა საზოგადოება, კულტურა და გენეტიკა, რაც მეტად დაეხმარა სამომავლო გეგმების განხორციელებაში. გარდა ჩამოთვლილი მიღწევებისა, უაითვილსმა 2013 წელს დამოუკიდებელ ორგანიზაცია TEDx-თან ისაუბრა გენდერული თანასწორობის შესახებ. ასევე წერდა პუბლიკაციებს ისეთი ჟურნალებისთვის, როგორებიცაა მაგალითად The New York Times-ი, Harvard Business Review და Inc. მაგაზინი.
და როგორც უკვე აღნიშნეთ, მეწარმე ქალთა საბჭოს საქართველოში USAID-ის პროექტის მმართველობა განვითარებისთვის მხარდაჭერით აქვს პატივი გამართოს ერთ-ერთი მსოფლიოში ყველაზე ინოვატორი ტრენერის მეწარმეობის მიმართულებით ექსკლუზიური შეხვედრა ტრენინგი ქალებისთვის, კერძოდ მეწარმე ქალთა საბჭოს წევრებისთვის და რაც მთავარია, დასწრება უფასოა მათთვის, ერთადერთი ადამიანი, რომელიც მოგზაურობს კონტინენტიდან კონტინენტზე, რათა შეისწავლოს მეწარმეობა და ინოვაციური სიახლეები. გარი უაითილი არის წარმატებული გლობალური რეფორმატორი, მენტორი, განმანათლებელი და საერთაშორისო მრჩეველი როგორც მეწარმეებისთვის, ასევე პრეზიდენტებისა და პრემიერ-მინისტრებისთვის სხვათა შორის. ის ასევე არის გლობალური მეწარმეობის კვირაულის დამაარსებელი. გარი უაითილი უკვე ჩვენ სტუდიაშია, მივესალმებით მას და პირველ რიგში უღრმესი მადლობა მას მობრძანებისთვის და საქართველოში ჩამობრძანებისთვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადამიანი იმსახურებს უკეთესს. ეს ფრაზა თქვენ გეკუთვნით. საიდან იწყება უკეთესზე ზრუნვა თქვენს წარმატებულ კარიერულ სვლაში? Yeah, it's a great question. First of all, when I talk about როდესაც მე საუბრობ იმაზე, რომ ადამიანები იმსახურებენ უკეთესს, იმას გულისხმობ, როდესაც განვიხილავთ მსოფლიოს, დღევანდელ მსოფლიოს, რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არის ერთგვარი სტრუქტურული ძალადობა. ყველა ჩვენი სისტემა, პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური თუ საზოგადოებრივი, ერთგვარ ძალადობის ელემენტებს მოიცავს. მთავრობა დაფუძნებულია დიქტატორობაზე, საზოგადოება, ისევე როგორც გარემო, ექსპლუატაციაზეა დაფუძნებული. თავად განათლების სისტემაც კი მოიცავს ძალადობის ელემენტებს, ამიტომ ვაკეთებ ამ ყველაფერს, რომ მე ვარ უსახელო ადამიანი, უსახელო ადგილიდან, მე დავიწყე მუშაობა 6 წლის ასაკში, მივაღწია წარმატებას, ჩემით გავიკვლიე გზა და მივაღწია წარმატებას მეწარმეობის სფეროში, შედეგად დავიწყე მუშაობა ერთ-ერთ ყველაზე განვითარებულ ორგანიზაციაში. საერთაშორისო მრჩეველი ხართ როგორც მეწარმეებისთვის, ასევე პრეზიდენტებისა და პრემიერ-მინისტრებისთვის, როგორც უკვე აღნიშნე, თქვენი მრჩეველი ვინ იყო საწყის ეტაპზე, გარი, როდესაც ქმნიდით ახალ მიმართულებას თქვენს ცხოვრებაში? Yeah, at the beginning of my path, ჩემი ისტორიის დასაწყისში, ჩემი თავი რჩეველი დედაჩემი იყო. დედაჩემმა დაიწყო სადაზღვევო ინდუსტრიაში მუშაობა, ის იყო პირველი ქალი დირექტორი ძალიან მსხვილ ამერიკულ კორპორაციაში, სახელმწიფოებით მოგზაურთა სადაზღვევო კომპანია და მე პირადად ვიყავი იმის მოწმე, თუ რა გზა გამოიარა დედაჩემმა და როგორც თქვენ შეგიძლიათ ეკრანზე დაინახოთ, აქ არის ფოტოები პრეზენტაციის, როცა საუბრობ მსოფლიოში ქალთა სამომავლო როლზე და შესაბამისად ჩემს ზრდასთან ერთად დედაჩემი მუდმივად მიმეორებდა, რომ თუ გინდა იყო წარმატებული, შენ უნდა გესმოდეს ბიზნესის განსხვავებული მხარეები, განსხვავებული ასპექტები და დედაჩემს ყოველთვის შეეროდა ჩემი. ის არასოდეს აყენებდა ეჭქვეს ჩემს შესაძლებლობებს, ის მაძლევდა იმის შესაძლებლობას, რომ გამეკეთებინა ყველაფერი, რაც ისიც ჯეროდა და არასოდეს მაიძულებდა გამეკეთებინა ის, რაც მისი აზრით იყო საუკეთესო და არა ჩემი. შესაბამისად, დედაჩემი არის ჩემი უპირველესი მენტორი და არა ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითი გყავთ დედის სახით, როდესაც ძლიერ ქალებზე ვსაუბრობთ. რამდენად ბევრი მეწარმე ქალი გვხვდება გლობალურად და რასელით ქალების აქტიურობის კუთხით უკვე საქართველოში, გარი? Yeah, well, this is a great question. ეს ძალიან კარგი შეკითხვაა. გულწრფელად რომ ვთქვათ, როდესაც ჩვენ განვიხილავთ იმ ქვეყანას, რომელსაც გააჩნია ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიციული, ორთოდოქსული ღირებულებები და განსხვავებული ტრადიციები, ქალები თამაშობენ ერთგვარ ცენტრალურ როლს. ქალები აგებენ საზოგადოებას. თუ საქართველოს სურს გააგრძელოს განვითარება, მაშინ ქალები უნდა იყვნენ პოლიტიკური მოძრაობების ცენტრში, ეკონომიკური მოძრაობების ცენტრში და სოციალური განვითარებების ეპიცენტრში. ეს ფაქტი არ ემსახურება არანაირ პროტესტს, არანაირ ეჭქვეშ დაყენებას და სწორედ ამიტომ მინდა წავახალისო ქართველი ქალი მეწარმეები, რათა მივცემათ საშუალება, რათა განავითარონ საშუალო ბიზნესი და მიეცეთ მათ შესაძლებლობა, რომ განავითარონ თავიანთი შესაძლებლობები. ეს არის ქვეყანა, სადაც ცხოვრობს 3 მილიონი ადამიანი და 1,5 მილიონი ქალაქია თბილისი. მსოფლიოს მოსახლეობა 7 მილიარდ მოსახლეობა, 7 მილიარდ ადამიანზე მეტია, შესაბამისად თქვენ გაქვთ ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ გააგრძელოთ განვითარება და ეს შესაძლებელი იქნება იმით, რომ წავახალისოთ ბიზნესი და ინოვაციები.
გვახარებს თქვენი ვიზიტი ჩვენთან და ძალიან დიდი მოლოდინიც გვაქვს ცხადია. გაგრძელდება თუ არა თქვენი თანამშრომლობა მეწარმე ქალთა საბჭოსთან საქართველოში, რომელმაც მოახერხა და ჩამოგაბრძანოთ ჩვენთან ჩვენივე კეთილდღეობისთვის? I absolutely hope so. მე ვიმედოვნებ, რომ ეს თანამშრომლობა გაგრძელდება. დემოგრაფია ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და როდესაც ჩვენ განვიხილავთ ქართულ დემოგრაფიას, ასაკობრივი ჯგუფები არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ კი განვიხილავთ შობადობის მაჩვენებელს, ქალები ამ კატეგორიებში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ და შესაბამისად ჩვენ პროაქტიული სტრატეგიები უნდა განვიხილოთ ერთ-ერთ თავარ მიზნად. ეს არის იმის გააზრება თუ რა არის 21 საუკუნეში ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ უნდა ვიყურებოდეთ წინ, უნდა განვითარდეთ და განვიხილოთ თუ სად უნდა მდებარეობდეს საქართველოს 20-30 წლის შემდეგ. ყველას შეუძლია განვითარება, იქნებიან ეს პოლიტიკოსები, იქნებიან ეს საზოგადოების ჩვეულებრივი წევრები, ჩვენ გვჭირდება ლიდერობა იმ ადამიანებისა, რომლებსაც აქვთ თავიანთი განსხვავებული ხედვა და სწორედ ეს არის ჩემი მიზანი, რომ დავეხმარო ქალბატონ მეწარმეებს. ძალიან დიდი სტიმულია ეს ჩვენთვის, უღრმესი მადლობა, რომ სწორედ ასეთი ფრაზებით საუბრობთ ჩვენს გადაცემაში. გვექნება თუ არა საშუალება აუცილებლად ჩაერთვებით კვლავ იმედია ჩვენს გადაცემაში სხვადასხვა მამოტივირებელი ფრაზებით თუ საქმით და შედეგებით. დღეს იხსნება ტრენინგი, რამდენადაც ვიცი. რა მთავარ საკითხებზე იქნება გამახვილებული ყურადღება? The topical issues we're going to თავის საკითხები, რომლებსაც განვიხილავთ, არის ყველაზე მზარდი, სოფლიო მასშტაბით ყველაზე მზარდი ორგანიზაციების მთავარი მამოძრავებელი ძალები. ეს არის ინოვაციური კვლევა, რომელიც მე გამოვიძიე და მოვიპოვე ინფორმაცია. ეს არის ინფორმაცია იმაზე, თუ როგორ უნდა აქციო ბიზნესი წარმატებულად მიუხედავად კულტურული თუ ეკონომიკური ჭრილისა და არსებობს ძალიან გამოკვეთილი პრინციპული გზები, რათა მივახციოთ წარმატებას ბიზნესში. ეს არის საკმაოდ მარტივი ფორმულა და CPK არის ამის აბრევიატურა. ეს არის კორპორატიული ცოდნა, ასე იშიფრება დაახლოებით და საქართველოს აქვს ფენომენალური კულტურა, ფენომენალური ტრადიციები და ერთადერთი რაც გჭირდება ის არის რომ უნდა გადავაქციოთ ეს ტრადიციები და ეს კულტურა ბიზნეს წარმატების ერთგვარ საშუალებად. კარი უკვე ძალიან ბევრი რჩევა მივიღეთ თქვენგან, თუმცა კიდევ ერთხელ უნდა უკვე ოფიციალურად გთხოვოთ დაგვიტოვოთ რჩევა ქალების ნარატივში, მეტი ქალი ბიზნესში და პოლიტიკაში. რა არის მთავარი, რომ საკუთარი შესაძლებლობების დაიჯერო და წარმატებას მიაღწიო? ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ კონდეს თვითწმენა. ეს ძალიან ადვილია, რომ ასე ვთქვათ, გავაჟღეროთ, მაგრამ ძალიან რთულია, რომ შევასრულოთ. უამრავი ადამიანია, რომელსაც ესმის საკუთარი მიმართულებები, საკუთარი ხედვა, ორი ტესტი არსებობს, რომელსაც მე ვუყენებ, ორი სატესტო გამოცდა, რომელსაც მე ვუყენებ ყველა ადამიანს, რომელთანაც შეხება მაქვს. ეს არის პირველი A-type ტესტი, ანუ A-ტიპის ტესტი და მეორე ტესტი, რომელიც ხედვასთან არის დაკავშირებული. პირველი არის ლიდერობა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ გესმოდეს თუ რა არის შენი ღირებულებები. მეორე ტესტი კი დაკავშირებულია იმასთან, თუ როგორ ახდენ ინფორმაციის გადამუშავებას, როგორ ახდენ კომუნიკაციას. რადგან ძალიან მნიშვნელოვანია კომპანიის შექმნა, თუ ამ ორ ტესტს ვერ ჩააბარებ და რა თქმა უნდა არსებობს ძალიან კარგი წიგნი, რომელსაც ჰქვია როგორ უნდა შევქმნათ ჩვენი ცხოვრება, როგორ უნდა დავგეგმოთ ჩვენი ცხოვრება და ეს არის ძალიან კარგი სახელმძღვანელო, რომელსაც მე ვიყენებ ყოველწლიურად. და ის პრინციპები, რომელიც ამ წიგნშია გაჟღერებული, ეს შეკითხვები, რომელიც ამ წიგნშია გაჟღერებული, არის ძალიან სწორად აქცენტირებული, რატომ ვარსებობთ, რატომ ვიღებთ ამა თუ იმ გადაწყვეტილებას. იმედია გაგრძელდება თქვენი თანამშრომლობა საქართველოსთან, მეწარმე ქალთა საბჭოსთან საქართველოში და ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება ქალების ნარატივის არეალში, ამის დიდი იმედი მაქვს.
უაითილი წარმატებული გლობალური რეფორმატორი, მენტორი, განმანათლებელი და საერთაშორისო მრჩეველი სტუმრობდა მეტად საინტერესო დიალოგით გადაცემას. ქალების ნარატივი ასეთი იყო. მნიშვნელოვანი დიალოგი, ნამდვილად და მამოტივირებელი, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და მორიგი საინტერესო თემა საქართველოში პირველად პროფესიული განათლების ეროვნული დაჯილდოება ტარდება, რომელიც გამოავლენს წლის პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებას, წლის პროფესიული განათლების მასწავლებელს, სტუდენტსა და ბიზნეს პარტნიორს, როგორ არის შესაძლებელი პროფესიული განათლების განვითარება ქვეყანაში და მისი აღიარება, მნიშვნელოვანი და პრესტიჟულ მიმართულებად, ამ და სხვა დეტალებზე ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია სტუმრებთან ერთად ისაუბრებს, თუმცა მანამდე ბექა ბერულავას უნდა გადაუხადო უღრმესი მადლობა არაჩვეულებრივი თარგმანისთვის სინქრონულ თარგმანზე. არაერთგზის მისაუბრია მე პირდაპირ ეთერში და ნამდვილად მნიშვნელოვანი და ძალიან რთული პროფესია. ბექას მადლობა. ახლა უკვე მარიამ ადამიანს მივესალმები, მეტად საინტერესო სტუმრები ყავს. მარიამს უკვე მობილიზებული ვფიქრობ ემზადებიან სწორედ ჩვენს მაყურებელთან შესახვედრად. დილამშვიდობისა. გვანცა, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, წელს პირველად საქართველოში პროფესიული განათლების ეროვნული დაჯილდოება გაიმართება, რომელიც ხორციელდება პროფესიული განათლება ეკონომიკური განვითარებისთვის პროექტის ფარგლებში და დაფინანსებულია ამერიკის შეერთებული შტატების ათწლეულების განვითარების კორპორაციის მიერ. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ეს არის ღია კონკურსი, რომელიც მიზნად ისახავს პროფესიული განათლების იმიჯის ამაღლებას როგორც ინდივიდებში, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლებში და პროექტის ფარგლებში 4 სხვადასხვა კატეგორიაში გამოვლინდება გამარჯვებული. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში უნდა შემოგვერთოს ჩვენი სტუმრები 10 წლეულების განვითარების ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი მაგდა მაღლაძე და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველი მოადგილე ქეთევან ნატრიაშვილი. დილამშვიდობისა. მადლობა რომ მიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველი კითხვით კაპიტანი მაგდა თქვენთან გადმოვალ, რომ გითხრათ ამ კონკურსის შესახებ უფრო მეტი დეტალი, ანუ რა კრიტერიუმებით დაჯილდოვდებიან და რა არის მთავარი ჯილდო და მნიშვნელობა ზოგადად ამ დაჯილდოების. 10 წლების გამოწვევის ფონდმა წელს პირველად გამოაცხადა პროფესიული განათლების ეროვნული ჯილდო, რომელიც გახლავთ ეროვნული მასშტაბის კონკურსი, სადაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, 4 კატეგორიაში გამოვავლენთ დაჯილდოებულებს. 6 ოქტომბრამდე მოხდება ნომინაციების წარდგენა და ეს 4 კატეგორია არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი 4 კომპონენტი პროფესიული განათლებისა. ეს არის ყველაზე უფრო წარმატებული წლის წარმატებული პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება, რომლის კრიტერიუმები შერჩევის არის, რომ ეს უნდა იყოს ინოვატორი, პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელსაც აქვს ძალიან წარმატებული მაგალითები შრომის ბაზრის მოთხოვნების შესაბამისი პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების დანერგვისა, ასევე კერძო სექტორთან წარმატებული თანამშრომლობის, ყავს წარმატებული კურსდამთავრებულები და აქვს კარგად გამართული ინფრასტრუქტურა, აღჭურვილობა და ზოგადად კარგად ხდება პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების მართვა ოპერირება. მეორე კატეგორია გახლავთ წარმატებული პროფესიული განათლების დაწესებულების ბიზნესმენი და ბიზნესი, რაც გულისხმობს იმას, რომ დღეს საქართველოში უმნიშვნელოვანესია შრომის ბაზრის ბიზნესის დამსაქმებლების მოთხოვნების გათვალისწინება პროფესიული განათლების მიცემის დროს და სწავლების პროცესში მნიშვნელოვანია დამსაქმებლის ჩართულობა, ასევე მნიშვნელოვანია ის ინვესტიციები, რასაც კერძო სექტორი გაიღებს პროფესიული განათლებისთვის და სწორედ საუკეთესო ბიზნესმენს, ვინც წელს ყველაზე უფრო დიდი წვლილი გაიღო პროფესიული განათლების განვითარებისთვის, დავაჯილდოვებთ წელს და 31 ოქტომბერს გაიმართება გალა დაჯილდოება, სადაც მოხდება გადაცემა პრიზების. მესამე კატეგორია, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, სადაც რაშიც დავაჯილდოვებთ ნომინანტებს, ეს გახლავთ ყველაზე უფრო წარმატებული სტუდენტი პროფესიული განათლების და მეოთხე, ასევე არა უფრო მნიშვნელოვანი, მასწავლებელი და პროფესიონალი, რომელიც ემსახურება პროფესიულ განათლებას და 4-ვე ამ კატეგორიაში გამარჯვებულები გვეყოლება პირველ და მეორე ადგილზე, მათ გადაეცემათ პრიზები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ყველაფერი კეთდება კერძო სექტორთან ძალიან კარგი თანამშრომლობის შედეგად. ჩვენ გვყავს სპონსორები და რა თქმა უნდა 1000 წლების გამოწვევის კორპორაციის ფინანსური მხარდაჭერით, რომელიც საქართველოში ახორციელებს პროექტს პროფესიული განათლება ეკონომიკის განვითარებისთვის. კაპიტანი მაგდა, თუ გვაქვს უფლება დავზუსტოთ, რა არის პრიზები? პრიზებს ჯერჯერობით არ დაგიზუსტებთ, მაგრამ
არის სიურპრიზი, რადგანაც 31 ოქტომბერს გამოვაცხადებთ, ეს არის როგორც პრიზები სერტიფიკატის სახით, ასევე არის ჯილდოები, რომელსაც პირველ და მეორე ადგილზე გასული ფინალისტები მიიღებენ. თავისთავად ჯილდო მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ ის წარმატებული მაგალითები, რაც დღეს საქართველოში გვაქვს, რადგანაც პროფესიული განათლება ჩვენი ქვეყნის განვითარების 4-ფუტიანი გეგმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი გახლავთ და პროფესიული განათლების პოპულარიზება გახლავთ ჩვენი პრიორიტეტი. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ ქეთევან, შემდეგ კითხვით თქვენთან გადმოვალ საკონსულტაციო კომპანია მუცმა გამოაქვეყნა ანგარიში, რომელიც გულისხმობდა საქართველოს ეკონომიკის განვითარების მთავარ გამოწვევებს მიმოიხილავდა. და ერთ-ერთი გამოწვევა სწორედ პროფესიული განათლების განვითარება დასახელდა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს უკვე ბაზარი კვალიფიციური კადრებით. და მოშეხერით, როგორ ფიქრობთ, როგორ არის შესაძლებელი ამ დარგის განვითარება ქვეყანაში? მოგესალმებით პირველ რიგში, მე ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და რაც შეეხება პროფესიულ განათლებას. პირველ რიგში მართლაც უნდა აღინიშნოს, რომ პროფესიული განათლების როლი ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყნის ეკონომიკის განვითარების საქმეში და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პროფესიულმა სასწავლებლებმა, მასწავლებლებმა, კერძო სექტორმა და სახელმწიფომ ერთად იზრუნონ სწორედ პროფესიონალთა ისეთი გუნდის შექმნაზე ქვეყანაში, რომელიც შეძლებს და უპასუხებს შრომის ბაზრის თანამედროვე გამოწვევებს. ამისათვის სახელმწიფოს აქვს პროფესიული განათლების რეფორმის სტრატეგია დამტკიცებული და მისი განხორციელება ხდება ევროკავშირის, ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციის, გაეროს განვითარების პროგრამის, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის დახმარების და სხვა დონორი ორგანიზაციების მეშვეობით აქტიურად არის ჩართული კერძო სექტორი, როგორც აღნიშნე, რაც არის შეიძლება ითქვას სიახლე, იმიტომ რომ პროფესიული განათლება წინა წლებში ხორციელდებოდა გარკვეულწილად შრომის ბაზრის მოთხოვნებისაგან მოწყვეტით. დღესდღეობით ეს შეცვლილი არის, დამსაქმებლები არიან ჩართულები პროფესიული სტანდარტებით და პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების შემუშავების პროცესში, რაც გარკვეულწილად იმისი გარანტია, რომ პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამები უახლოვდება შრომის ბაზრის მოთხოვნებს. ანუ ეს რას ნიშნავს ადამიანურ ენაზე რომ ვთქვათ? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შევძლებთ მოვამზადოთ ისეთი კადრები, როგორიც სჭირდება დამსაქმებელს. კიდევ უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი არის სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მიდგომის დანერგვა საქართველოში. შარშან უკვე დაიწყო ამ მიმართულებით პროგრამების განხორციელება სოფლის მეურნეობის მიმართულებით. წელს გეგმავთ, რომ ნაბიჯები გადავდგა ტურიზმის მიმართულებით და სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო დაახლოვებს პროფესიულ განათლებას შრომის ბაზრის მოთხოვნებთან და ეს არის ის სწორედ რაც დამსაქმებელს სჭირდება. ეს არის არაჩვეულებრივი მოდელი, რომლის ფარგლებშიც სტუდენტს, პროფესიული სტუდენტს შესაძლებლობა აქვს განათლება მიიღოს არა მარტო სასწავლებელში, არამედ პარალელურ რეჟიმში, ცოდნა მიიღოს საწარმოში, კომპანიაში და შესაბამისად საკუთარი შესაძლებლობები გააცნოს პოტენციურ დამსაქმებელსაც. ვფიქრობთ, რომ ამ მოდელის დანერგვა შესაძლებელია საქართველოში გარკვეული სექტორების მიმართულებით და ეს გარკვეულწილად ხელს შეუწყობს პროფესიული განათლების კურსდამთავრებულთა დასაქმების მაჩვენებლის გაუმჯობესებასაც. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ წელს პირველად საქართველოში ტარდება პროფესიული განათლების ეროვნული დაჯილდოება. დამოუკიდებელი ჟიური გამოავლენს უკვე გამარჯვებლებს. დასკვნითი საღამო კი მიმდინარე წლის 31 ოქტომბერს არის ჩანიშნული. დიდი მადლობა მარიამს, მაგდა მაღრაძეს და ქეთევან ნატრიაშვილს. მოვიკითხავთ მარიამის არაჩვეულებრივ სტუმრებს. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, საქართველოში პირველად პროფესიული განათლების ეროვნული დაჯილდოება ტარდება. მივესალმებით ამ ინფორმაციას ცხადია და უკვე შედეგებს მოვიკითხავთ ქალების ნარატივის სტუდიაშიც არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად. ხვალ უკვე გლობალური ბიზნეს დაჯილდოება იმართება, როგორც უკვე აღვნიშნეთ და სწორედ ბილტმორიდან მოგესალმებით. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ბედნიერ და წარმატებულ ხუთშაბათს გისურვებთ.